Პოლიციელების მკვლელობაში ბრალდებული შალვა აბულაძე ახალციხის რაიონულ სასამართლოში საქმის განხილვას პირველად დაესწრო. აბულაძემ ციხეში მის მიმართ განხორციელებულ არაადამიანურ მოპყრობაზე ისაუბრა და განმარტა, რატომ ვერ ცხადდებოდა სასამართლოში აქამდე ჩატარებულ პროცესებზე. ბრალდებულის განცხადებით მას ქვედასაცვალი დაკავებიდან 119 დღეს მიუტანეს. ეს მას შემდეგ, რაც საქმეში სახალხო დამცველი ჩაერთა. ასევე 4 ივლისს აბულაძე სხვა საკანში გადაიყვანეს. მანამდე კი მისი განცხადებით ისეთ საკანში იმყოფებოდა, სადაც ნებისმიერი პატიმარი ერთ თვეში თვით მკვლელობამდე მივიდოდა. აბულაძემ ბრალი ნაწილობრივ აღიარა. ადვოკატმა კი შესავალი სიტყვის წარმოთქმისას განაცხადა, რომ მისი დაცვის ქვეშ მყოფი უდანაშაულო, თუმცა სამუდამო პატიმრობისთვის განწირულია. ამის თქმის საფუძველს კი ისაძლევს, რომ დასაკითხი მოწმების 80% თბილისშია. საქმე კი განსახილველად ახალციხის სასამართლოს გადაეცა. თუნდაც ის, რომ თბილისის საქალაქო სასამართლო და რო გამოსულიყავი, დღეს იქნებოდა 200-მდე ტელევიზია. ეს უფრო მეტად გაშუქდებოდა და მერე ყოფილიყო ესეთი ტიპის მოსამართლები, რომლების დავალებებს მინდა გითხრათ ნებისმიერი ხელისუფლების დროს ძალიან სიამოვნებით ასრულებენ. პროკურორის თქმით, არც აბულაძის და არც ადვოკატების განცხადებები ბრალთან კავშირში არ არის. ხოლო რაც შეეხება ბრალდებულის მიმართ არაადამიანური მოპყრობის ფაქტებს, ძიება უკვე დაწყებულია. ამ ფაქტებთან დაკავშირებით ჩემს რამდენად ცნობილია გამოძიება მიმდინარეობს საქართველოს თავი პროკურატურის საგამოძიებო გენერალურ ინსპექციაში, ასევე რამდენად ჩემს ცნობილია, როგორც ადვოკატებმა განაცხადეს, მიმართული აქვთ ასევე და სახალხო დამცველის აპარატმა განმოგზავნეთ საქართველოს პროკურატურაში შესაბამისი მასალები და შესაბამისად მოყვება ამაში შესაბამისი რეაგირება და მიღებული იქნება გადაწყვეტილება. შეგახსენებთ, რომ შალვა აბულაძეს ორ ეპიზოდში პოლიციელებისთვის სიცოცხლის მოსპობა, ასევე ორ ეპიზოდში პოლიციელებისთვის სიცოცხლის მოსპობის მცდელობა და ცეცხლსას როლი იარაღის მართლწინააღმდეგო შეძენა შენახვა ედება ბრალად. იგი სამართალდამცავებმა 10 აპრილს დააკავეს.